მე რას ვაპირებ გეტყვით? მე არ მოვასვენებ ამ ხელისუფლებას, რომელიც თulis რომ გვაქვს აბსტრაქტული პრობლემები, მაგრამ არ მუშაობს პედოფილის პრობლემაზე ქვეყანაში, რომელიც მზარდია. სამწუხაროდ არც ერთმა ტელევიზიამ ყურადღება არ გაამახვილა იმაზე, თუ რა ხდება საქართველოში. ქართველი მამები აუპატიურებენ არასრულწლოვან შვილებს ამ ქვეყანაში. ქართველი დედები ეხმარებენ პარტნიორ კაცებს შვილების გაუპატიურებაში. მე მგონი ამაზე მეტი ტრაგედია არ არსებობს. და ამაზე უნდა ვილაპარაკოთ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელშიც ბავშვი არის ნასყიდობის ობიექტი. 100,000-ზე მეტი შემთხვევაა გამოვლენილი, სადაც ბავშვები იყვნენ ყიდვა გაყიდვის ობიექტები. მე მგონი ეს არის პრობლემა. და რა ის ვირას ლაპარაკებს ამ ქვეყანაში? გიპასუხოთ რა, მე გიპასუხოთ, პრობლემა რა არის ეს გითხრათ? მე მაქვს თვითონ შეკითხვა ნებისმიერთან. ფსევდო ლიბერალებს რო ეძახიან, გავიგებ ის ეძახიან ფსევდო ლიბერალებს. მათი აზრით ვინ არის ლიბერალი ამ ქვეყანაში? ნამდვილი ლიბერალი, აღწეროთ ვინ არიან ლიბერალები. ფოტიშა ხომ ხომალა ლაპარაკო, ეს არ ნიშნავს ფოტის გიხდით მართლა. მე რა საფრთხეს ვხედავ გეუბნებით, მე განახეთ რა არის რეალური საფრთხე, რა არის პრობლემები და გავთქვი, რომ სასჯელის გამკაცრება არ შველის ამ პრობლემებს, ხო? ეხა გადავდივარ თქვენ შეკითხვაზე. მე ვერ გავიგე საერთოდ რა უნდა. ამიტომ დავსვი შეკითხვა. ამიღწერო თვითონ, ვინ არიან ლიბერალები, რომ მე მივხვდე ვის გულისხმობენ ფსევდო ლიბერალებში. ამის იქით დისკუსიაში მე ვეღარ შევალ, იმიტომ რომ არ ვიცი რაზე ვლაპარაკობ. თუ მიპასუხებენ ამ შეკითხვებზე, რასაც თქვენ ამბობთ, აი მაგათა თქვენ ეთერს უყურებდი მე და ვფიქრობდი, რომ აი მართლა გავიგებდი, რას გულისხმობენ. ალტინფოს კანონს გულისხმობენ, რომელიც უკვე რეგისტრირებულია, ალტინფოს ინტერესებს ატარებენ, მაშინ ამაზე ვილაპარაკეთ. მაგრამ გულწრფელად გითხრათ, ეხლა საკუთარ თავს პატივს ვცემ და არ ვიცი რაზე ლაპარაკობენ. და ადამიანი ვარ, რომელიც დღეს ლექცია ჩავატარე გამოხატვის თავისუფლებაზე, მედიის უფლებებზე, როგორ დავიცვა თითოეულ თქვენგანის გამოხატვის თავისუფლება. და ამ დროს არ ვიცი ხარ როგორ ვილაპარაკო იმაზე, რის შეზღუდვას ადგენენ და რას ადგენენ, რა არ ვიცი. ჩემი სა ლინკედინი რაზე საუბრობს, ეს არ არის ჩემი თემა ამ შემთხვევაში. ლინკედინი მე ჯერ ვერ გავინახე, საფრთხეს იდენტიფიცირება არ მომხდარა და რაზე ვილაპარაკო. კითხეს ამაზე და უპასუხო. აი თქო კითხო. კარგი, ჩამეკითხეთ თქვენ. მე ჩემი პასუხი თქვენ თვალ. ან ახლა შეიძლება ამდენი რომ დავიწყოთ. დიახ. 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 გისურვებთ. მე კითხვა. აი რატომ არის ახლა ეს შეკითხვა? არ არსებობს ეს ინიციატივა. პრობლემა გაქვთ თქვენ, რომ არ დავარეგისტრირეთ ამისთან ინიციატივა. გინდა? მაშინ რატომ ისვოთ? არ არსებობს. არა, გიხსე, ახლა მე გიხსნით ერთ რამეს. არა, მოაპატიეთ. Ну, ვიმეორე, თქვენ ხო თქვენი თუნდა დასვათ. ისინი რას ამბობენ? ეს ერთია. მაგრამ თქვენ უნდა დავსვათ თქვენი შეკითხვა. ისინი ამბობენ, რომ ეს გავაკეთეთ, ეს გავაკეთეთ. ეს უნდათ, მაგრამ არ ხდება. მაშინ რა პრობლემაა? არ არსებობს პრობლემა. კი ბატონო. გისმენ. არა მაქვს, თუ არა ხო დავარეგისტრირე. მე ვემხრობი თანასწორობას. მე ვემხრობი თანასწორობას, ადამიანების ბედნიერებას, დაკანონებას, რომ კონდეს ინიციატივა დავარეგისტრირო. არა მაქვს ეს ინიციატივა. რა გავაკეთო? იმიტომ რომ ეხლა ვიღაცას უნდა რომ ეს ინიციატივა კონდეს, იმიტომ რომ PR კამპანია აწყოს თავისი, ამას ვერ აღყვები რა, რა უქნა. არ მქონია სადმე ნახეთ, მომიტანეთ ფურცელი, სადაც წერია რომ ინიცირებული მაქვს რამე არ დაგვა. მე გაგეცით პასუხები ყველაფერზე აბსოლუტურად და თქვენ არ ვიცი, ნუ რა ქნა თქვენ თუ. ა? 2017 წელს ხვეწინამდებული კონსტიტუციის ჩანაწერს ვეწინამდებული. მე ხომ მიიღო, ხო არის. რა პრობლემაა? ა? რატომ ეწინამდებული?
ماشين دل كومنتاري بشكل زيادة.